მოგესალმებით, ძვირფასო телемаყურებლებო. ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაღაბრთან, დღევანდელი საუბრის თემა იქნება ჯურისტერის საიდუმლო. დღეს სტუდიაში ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ სასულიერო აკადემიის საეკლესიო სამართლის კათედრის კამგე, დეკანოზი ლონგინოს სუარიშვილი. ამ ლონგინოს მადლობა მონაწილეობისათვის. მოგესალმებათ, მმ მადლობა მონაწილეობისათვის. ეს თემა თითქმის თითქოს ყველასთვის ცნობილია, თუმცა საეკლესიო კანმარტება სიღმისეული კანმარტება მაინც საჭირო არის სამისთვის იმ რომ ჩვენ კარგად გვესმოდეს რაs ნიშნავს საიდუმლო მყარე ჯურისტწერისა რა არის არსი ამ ჯურისტწერისა რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს აქტი და ასე შემდეგ ყველაფერი რაც არის დასაჩירებელი ამ საიდუმლოთა მაშასადამე დავიწყოთ კრისტინოლი ქორწინების არსი. რაში მდგომარეობს? შინაარსი და სიღრმისეულად როგორ უნდა გავიაზროთ? ეს მოგესალმები კიდევ ერთხელ მომანდრია, მიესალმები ჩვენს მაყურებელს. აა ოპერას კოლისონდაღინიშნოს რომ საოჯახო სამართალი ქორწინება ამ ოჯახი ხო? ეს არის ერთ-ერთი უძველესი ინსტიტუტი, შეიძლება ეთქვას კაცობრიობის ისტორიაში. იმი ინსტიტუტებს შორის, რაც დღეს არსებობს, თქო და ჩვენ ამ საწი ისე ასე თქო სახე გვაქვს, სწორედ ბიბლიაში, ჯერ კიდევ 1-4 ეში, როცა ღმერთმა პირველი ადამიანის შექმნა, ადამი და ევა და იქიდან ვიცი ჩვენა ბიბლიური თხრობის მიხედვით, რომ იქვე დადგ인다 მათ შორის, ასე თქვა ესყარი ურთიერთობა, რომ mama კაცად და დედა კაცად შექმნა ღმერთმა ისინი და ისინი აღარ არიან ორი არამე და ერთი, ესეთი კურთხება მიეცამთ तरस მნიშვნელოვანია ბიბლიაში ძალიან კარგად აღწერილი რომ აქ ჯერ კიდევ თხრობა მიდის და ცემამდელ პერიოდზე, როცა ადამიანი არ არის დაცემული და ასე თქვათ მას არანეირი სულიერი თუ ღორცილი კრიზისი არ აწუხებდა ადამს. ანუ ჯერ კიდევ როცა მარტო ადამი იყო შეკნელი და იქ ესეთი ეპიზოდია, რომერც ყველა საოცხალი არსება მიყავს ადამთან, რათა ადამა ყველა ამadგან თავისი შესაძერისი სახელი დაარქოს. და როცა დამი ყველა ცოცხალ არსებას, ცხოველებს, თავი შესაბამის ახალებს არქმევს, ნახავს რომ მათ შორის მისნაერი, მისიმსგავსი არ არის. და ღმერთი ამბობს ესეთ რამეს, ანუ როგორც ბიბლიურ თხრობით რომ არ არის მისი მარტო ყოფნა და შეוקნათ მას მისი თანაშემწე. არ არის კარგი. არ არის კარგი მისი მარტო ყოფნა. ანუ არ მოიწონა ღმერთმა ადამიანის მარტო ყოფნა. კიდე მითხაზე gauso aksaubaria datsemonda dmogmareobaze როცა ადამს არც სულიერი და არც ფიზიკური კრიზისი, როგორც ასეთი არ ქონდა, რასაც ამ ადამიანს აქვს ამ ქვეყანაზე. და იქ მეორე როგორ გზელდება თხრობა, რომ ასე თქვა ძილს მოგორიის ღმერთი ადამს და მისი ასე თქვა გვერდისგან შექმნის მის მეორე ნახევარს, რომელსაც დაერქმო დედაკაცი. ანუ მამაკაცადა დედაკაცად ესე წერია და აი აქედან ფუძნდება სოციუმობო. მე რა თქმა უნდა ეძლევათ ქურთხება, გამრავლების, აღორძინების და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ ვიცით რომ დაცემამდე ადამიანთა გამრავლება სამეთხეში არ ყოფილა და ესეც საინტერესო საკითხია აი ზოგჯერ კითხვა გაჟღერებულა რომ არ დაცემულიყო ადამი და ევა აი ადამიანთა გამრავლება როგორ მოხდებოდა ან ღმერთის ეს კურთხევა როგორ შესრულდებოდა ეკლესიის მამები ამას ასე თქვა დუმილი თვლიან და რატო ზოგადად ესეთი პრინციპია ეკლესიის მამათაშორის რომ არ საუბრობენ იმაზე ზუსტად რაც არ ყოფილა მამები განმარტავენ იმას რა ფაქტიც მოხდა ერთადერთი აზერბაიჯანი გამოთქვია ეგრიგოლნოსელს საკმაოდ დათ ერთერთი ესეთი აზრი გამოთქმული, თོས་ ეს არ არის რა თქმა უნდა დოگمატური სწავლება, ეს არის ვისი ეს თქვა მოსაზრება. თოთ არც უარყოფილა ეკლესიის მიერო, ჩვენ არ ვიცით რა გზით მოხდებოდა ადამიანთა გამრავლება, მაგრამ როგორც ანგელოზთა სიმრავლე არის საში, აი ესე თქვა ღმერთის ისრაიმენ განგებით, იქნებოდა ადამიანთა სიმრავლე. არის მამების მეორე კატეგორია განმარტება, მეორე კატეგორიის განმარტება, რომელიც ამ მომენტში ის არის განჭვრითა და წემა ესიცოდა და ამიტომაც ეს კურთხება თავიდანვე ჩადაო, რომ გამრავლებას მოხდებოდა კაცობრიობის მათ მიერ. ყოველ შემთხვევაში აქ ხაზიას გავუსვი, რომ ერთი, რომ ეს არის უძველესი ინსტიტუტი, შეიძლება დაცემამდე შექმნილი ღმერთის მიერ, ან ესე ვთქვათ, ოჯახური ცხოვრება, ქალისა და მამაკაცის თანაცხოვრება და მეორე ხრივა ეს ფუნქციური ურთიერთობა, ნახეთ როგორ არის, რომ գմერთი արքմնիս адамის მსგავსად ინდივიդուալურად ცალკე ხო ადამიანს, ანუ მისი ნაწილისაგანქმნის, მის მეორე ნახევარს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ამით მამები როგორ გამარტავთ თქვათ ოქროპირი და კიდე სხვა ბევრი მამ, რომ ხალხსა და მამაკაც შორის, თქო რა თქმა უნდა, თანასწორ უფლებიანები არიან ისინი ღმერთის წინაშე, და ამ ხრი მათ შორის მეტ ნაკლებობა არ არის, მაგრამ არის ფუნქციური სხვაობა, ერთგვარი და შეიძლება ითქვას რომ ადამი გარკულწლიად წინაც სუსრებს ევა შექმნას და მეორეს ხリエ ევა იმითო იქმნება ადამისგან რომ ისიც ისეც ალკერო შექმნა ღმერთს როგორც ადამი შექმნა საлке ღმერთმა მაშინ ეს ორი თანაბარუფლებიანი და ერთნაირი ადამიანი ყौली თურთ ერთმინათისათვის საჭირო არ ექნებოდა ანუ მამაკაც მისცა ესეთ თვისებები და შესაძლებები ისე შეიქმნა და თქვა ხალი ისეთი სახიც შექმნად ისეთი თვისებები მიეცა, რაც თქვათ, აი, ხალსა რახ ის რაც მამაკაცს აქვს და თქვათ, მამაკაცს არ აქვს ის რაც ხალს აქვს. რომ ამით, ასე თქვათ, ერთმანეთის შეესაბამ მომხდარიყო და ჰარმონიული ურთიერთობა. თუ ორი აბსოლუტურად ერთნაირი რამ საგან ერთმანეთთან შეთავსებადი არ არის. ერთმანეთთან შეთავსებადი და მოხდეს ისეთი რამ ის რაც მათ ერთ მანეთისაგან რაღაცა სწირდებათ რომ ერთი მთლიანობა ასე თქვა შექმნან. აი ესეთი განვარდება. ანუ ძალიან დიდი საიდუმლო და დიდი განზადხვაა შეიძლება ღმერთისგან ასე თქვა სამოთხეში. იゼრომ შესაბამისად ეკლესიისათვის, სათქმა უნდა, საოჯახო სამართალი, ხორციების საიდუმლო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი პრინციპული საკითხია იმ სხვა საიდუმლოთა შორის, რაც დღეს ჩვენ დღესდღეობით გაგვაჩნია ეკლესიაში. რაც შეეხება აი ისტორიამდე მე მინდა განსაზღვრება შეგვეხო. რომ მართმადებელი ეკლესიის სამრთავოში ქორწინება როგორ არის განსაზღვრული. ჩვენ ზოგადად ვიცით, რომ სამრთავოში, საჯარო სამრთავოში ქორწინება არის განსაზღვრული, ანუ ფორმულირებულია. რა არის ეს? ყველა ყველა коеყანას თავისი განსაზღვრება აქვს. ჩვენ ჩვენთვის საინტერესოა, თქო, ჩვენ სახელმწიფოში, საქართველოს შიგნით როგორ არის განსაზღვრული, რომ მოკრაფულ ფორმულირება, რომ ქორწინება ეს არის მამაკაცისა და ქალის ოჯახის შექმნის მიზნით, ასე თქო, შეერთება, ცხოვრების ბოლომდე. ნუ დაახლოებით ესეთი ფორმულირებაა. სათავეში ის რაც საეკლესიო სამართალშია დღესდღეობით ფორმულირებად აღებული ეს განსაზღვრება პირველად განსაზღვრა და ეს აღებული იქნა მესამე საუკუნეში ყო ერთ-ერთი რომის იურისტი მოდისტინოსი, ნუ ის წარმართი იყო თავისი რელიგიური კულტურის არყოფილამართმნებელი, რომ იყო იურისტი. და ა ეს მისი განსაზღვრება შემდეგ მოგვიანებით ერთერთმა წნობელმა საეკლესიო კანონისტმა და წნობილმა მამამ ფოტიოსმა რომელმაც 893 წელს შეადგინა თავისი წნobili საეკლესიო კანონიკური კოდექსი, რომელსაც ეწოდა ნომოკანონი, ანუ ჯულიის კანონი, აი ეს მოდისტინუსის ფორმულირება უცვლელად შეიტანა ამ კანონიკურ კოდექსში. როგორც ყველაზე კარგი ფორმულირება ქორწინების არცის, თურაა არის ქორწინება. და როგორია ეს ფორმულირება? მოდისტინუსი ამბობს ესეთ რამეს, რომ ქორწინება არის შეკავშირება მამაკაცისა და ქალის კავშირი ცხოვრების ბოლომდე და თანხმობა რელიგიურ და სამოქალო ქrjულში. ამასთან დაკავშირებით კანონისტები აი ამ ფორმულირებას სამ კატეგორიად ყოფენ და ამბობენ რომ ამ ფორმულირებაში სამი სახეა მოცემული ხორცინების ფიზიკური, ეთიკური და რელიგიური იურიდიული. რასაცun დაკმაყოფილებდეს, თქვაт, ხორცინებაში ყوفي ადამიანები იმისთვის რომ ხორცინება შედგეს. რაც შეეხება ფიზიკურს, აქ პირველი ფორმულირების პირველი ნაწილია გამოყოფილი, რომ ხორცინებას არის მამაკაცისა და ქალის შეერთება. საეთუნა ითქواس რომ იურისპრუდენციაში ეს ხალ ცნობილი ფაქტია ყველა სიტყვის ექსცება მნიშვნელოვანი ყურადღება. აიქ არ წერია რომ ეს არის კავშირი ორ ადამიან შორის, არამედ სქესთა სხვაობაზეა ხაზგასმა გაკეთებული. ეს არის შეკავშირება მამაკაცისა და ქალის. რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ეკლესიისათვის ჯერ მარტო ეს პირველი ხარი ამ ფორმულირების აბსოლუტურად მისაღები აღმოჩნდა, თუმცა ესაც შეიძლება ვთქვათ რომ ბიბლიურ ცხრობასთან მოდის აბსოლუტური შესაძლებამიობაში რომ ღმერთმა მამაკაცსა და დედაკაცს შეკვნა ადამიანები და ცოლქნობა მათ შორის ასე თქვა დააწესა. ანუ ბუნებრივი შეკავშირებაა ოჯახის მიზნით, ასე თქვა, ეს არის სხაგას გასმული. შეكيدო წარმართი იურისტის მიერ მოდისტინოსის მიერაც რომ ეს არის ქალისა მამაკაცის შეკავშირება, ნუ ფიზიკური შეკავშირება. მეორე მხარესაც შეიძლება ეთიკურს, იქ წერია რომ ეს არის კავშირი სწორების ბოლომდე. ანუ იურიდიული გაგებითაც რომ ეს ამართლოს ესე იყო რომ და უმამირობიო ასე თქვა შეთანხმება და ხელშეკრულება შეიძლება დაიდოს სხვადასხვა სახის ორ ადამიან შორის გძელ ვადიანი მოკლევადიანი სხვადასხვა პასუხისგებლობით გამ ამ ორ ამ შეთანხმებებს შორის კორწინება არის ის უნიკალური შეთანხმება ორ ადამიან შორის სუთაიურიდიული გაგებითაც რომელიც გრძელდება რომელიც არის უვადო და იდეაში თითი ცხორება უნდა გაგრძელდეს ან ეს არ არის რაღაცა ვადიანი ხელშეკრულება ორ ადამიან შორის ცხადია საეკლესიო მორალისათვის ესაც აბსოლუტურად მისაღებია ისეც ბიბლიურ იმას სამცხნწებასთან როდის შესაძაბმისობაში რომ ვინცხმერთ მას შეერთა კაცინო განაშორებს ანუ ცნეობრივად ამასთან თანხმობაშია და ბოლო ფორმულირება რაც არის მოდესტინუსთან რომ შეთანხმება იურიდიულ და რელიგიურ ჯურში რა იგულისხმება ამაში მე მთა პატარა გადახובה გავაკეთე რომ ფორმულირება მისაღები კი იყო აბსოლუტურად და ფოტიოს მოუცულად გამდვითა მაგრამ გაგება რომაული წარმართული სამყაროსაც ის ყო სხვაგვარი ამ ფორმულირებაში. მართმადიდებელი ეკლესიასაც არის სხვაგვარი. რა? პირველი რა იგულისხმება სამონაკალო ქურჯული ერთობა. აქ შეიძლება ითქვას რომაული გაგება და ქრისტიანული გაგება თანხვედრაშია. რომაული გაგება იყო ესეთი, თითიერიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი კواد მონა თუნდაც გათავისუფლებულ მონაზე, ნუ ესეთი სტატუსობრივი შეხოვვა იყო. ამაზე ახს გას გასმა გაკეთებული რომ როგორცა ორი რომის მოქალაქე გადაწყვეტა გორწინებას, მათ სამართლებო კანონის მიერ არაფერი ხელშეშელილი მიზეზი არ უნდა ქონოდა. ანუ ეს ნიშნავს შეთანხმებას სამოქალაქურ ჯულთან. ამხრივ ეკლესია უცრულა იმতো გადმოიტანა, ანუ წინაპირობები უნდა ყოფილიყო ისეთი, რომელიც კანონს არ ეწინააღმდეგებოდა. რომელიც კანონს არ ეწინააღმდეგებოდა. შუstad და ეკლესია მე თვითონაც გამოიტანა მომეს უცხლლად რომ თავის ისტორიის განმავლობაში რა თქმა უნდა თორე მე ურჯულო დადგენილებასთან არ რქონდა საქმე ეკლესია ყოველთვის ითვალისწინებდა თავისი დროის სამქონციეფო ნორმებს თუნდაც გორცინებასთან მიმართებით ეკლესია თავისი ურჯული აქვს თავისი წესი აქვს მაგრამ სამოქალოქო კანონთანაც უნდა იყოს სწორებაში თუ კიდევ ამ რაიმე უზნეობასთან ან ისეთქმედება ისე დადგენილებასთან არ გვაქვს საქმე რაც ეკლესიო მორალთან წინამდებობაში მოდის და რაც შეეხება მეორე მხარეს, რელიგიურ ჯურში ერთობას რა იყო რომაულ გაგება აქ? ეხლა ძველი რომელები, ჩვენ ვიცით რომ ის ყო პოლითეისტური რელიგიური კულტურის ხონე ხალხი, ბავალღმერთიანობა საغيერებდა და ძველ რომში მოკლეთ რო თქვა, იყო ასეთი კულტურა, იყო ზოგადი ღმერთები, რასაც ყველა რომელეთა ყანებოდა და ასევე არსებობდა 그리스ოდებული ოჯახური ღმერთები, აი საგვარეულო ღმერთები. ყველა ოჯახს თავისი წინაპრებისგან დანატოვარი, ვისაც ისინი ლოცულობდნენ. ესეთი წესი არსებობდა, როცა ხალი უკვე უნდა გადასულიყო კმრის ოჯახში, შეიძლება შეიძლება დანიშნული, მაგრამ გადასულიყო. ხალის мама იწევდა თავის რელიგიურ თავკაცებს, რაც სპეციალური რიტუალი დადებოდა. ვის დროსაც ეს გოგო თავისი მამის საგوارულო ღმერთების წინაშე პასუხსგებლობისგან თავისუფდებოდა. და როცა ვა კმრის სახლში გადადიოდა, იქაც იგივე რიტუალს ატარებდა მისი მამამთლიან ოჯახის თავკაცი. საცა ეს საცვოლი ანუ კცოლი პასუხებს გაგებდა რომ ის თავისი ქმრის საგვარეულო ღmertების პატევის წენელი ικნებოდა. ანუ რომaule გაგება ეს იყო რელიგიური ჟურჟი ერთობა იმას ნიშნავს რომ ამ ხრივმა რელიგიური კულტურული ხედვების ხრივ ძინა უდგობები არ უნდა ქონოდათ ანუ პატევი და მეგოთ ერთმანეთ რელიგიურ კულტურისათვის. სხვა địa ახლა მართლმადიდებლ ეკლესიის ეკლესისათვის ეს გაგება არ არის ჩადებული ამ ფორმულირებაში. მართმადებელი ეკლესიამ, ანუ ფორმულირება უცვლად გადმოიტანა, მაგრამ რა gagebaა ჩადებული ჩვენ ადრეც აღნიშნეთ თამაზე, რომ ქრსა ქრისტიანი ადამიანი ქორწინდება, უნდა ქორწინდეს ქრისტიანზე. და ჩვენ თქვით, რომ ანუ ამხრივ ეს მორალი შეიძლება როდესაც ჯერ კიდევ დასაქორწინებელი ადამიანი, ქრისტიანი ადამიანი, მან არჩევანია უცვლად ქრისტიანზე უნდა გააკეთოს და ძველ პერიოდში უფრო მკაცრად იყო ეს მოთხოვნები. მეტო ქრისტიანობა ახალი ჩამოყალიბებული იყო ჯერ კიდევ ძნექსგან ისდი და იუდაური რელიგიისაგან, წარმართული რელიგიისაგან დამხრივ უფრო მეტად იცავდა ეკლესია თავის წევრებს გარკვეული აغრევისაგან, თvndაც ქორწინების ხრივ რომ რელიგიური აغრევაც არ მომხდარიყო მათ შორის. თქვათ რომ დღეს ჩვენს ეკლესიაში საქართველოს ეკლესიაში ეს შერეული ჭვრის წერა სრულად გამორიც ხული არის რაც პრაქტიკა ქონია და არც арц крестор царсур. დიახ, მამა, მე ამასაც შევეხებოდი, ანუ საქმე რაშია, რომ ჩვენ დაგავიჟოთ უპირველეს ყოვლისა ქორწინება ჯურისტერისაგან. რას გოლისყობ. იმ პერიოდში, როცა ეს საეკლესიო კანონები たち كنا განსაზღვრული, რომ არ შეიძლება მართმენდებელი ქრისტიანი წვალებელზე ან წარმარწე დაქორწინდეს, მაშინ ეს ჯურისტერა არც მოიზრებოდნენ, რომ ჯურისტერა შეიძლება ეთქოს სოფლო კრებაების მერე ყალიბდებოდა, უკვე როგორც საეკლესიო მსახოვრება, რომელიც თქვათ იმ დროს როგორც ქორწინების ლეგიტიმაციის რაღაცა გზა ესე დაწესდა. რაცა საეკლესიო წესით დალოცვა კურთხევა არსებობდა ყოველთვის მაგრამ ქრისტიანთა შორისაც ხორწინების ლეგიტიმაცია ხდებოდა სახელმწიფო რეგისტრაციის საშუალებით ანუ მაშინ თვითონ სახელმწიფო კანონების კრძალავდა როცუა გაქრისტიანდა რომის იმპერია რომ ასე თქვა მართმადიდებელი ანუ ქრისტიანი ადამიანები არა ქრისტიანები ან იუდეველები ან წარმართები ასე თქვა არ დაქორწინებული იყო დღესდღეობით როცუა უკვე იურისწერის სახურებაც არსებობს Ano es kedë damatëbiti xhelishimshëreli mizezia, shëlbëa etkuas imis atuis, ro martëndëbël ma kristianma jurisceris gzit, e kurçinos arë martëndëbël kristianze. Tkuat an katolikëze an protestantze, çun cinazë tkuit ro ari eseti dgheves praktika shëreuli kurçinëbëbis. Tkuat sose shëlbëa martëndëbël kristiani da kurçinës arë martëndëbël kristianze. Tkuat sadars es. No es aris akhla diçiritata da diasporul eklesiëbsh. ეს დიასპორული ესა ქართულ ეკლესიაში. ქართულ ეკლესიას არა, არც დიასპორაში რაღა დაშვებული, მაგრამ რუსეთსა აქ დაშვებული, ზირითა და ბერზუნ ნოვან ეკლესიებსაც დაშვებული, როგორც ეკონომია. ანუ შეეულო ქორწინებები, ეს ზირითა და სრულდება ეგრეთ წოდებულ დიასპორებში, თუმცა არათასოდ. იქ სადაც ძალიან ცოტა არის მართმადიდებელი, იქ ეკონომი თუ შეუფულებება, რა თქმა უნდა, თვქაც საფრანგეთში, გერმანიაში და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც მართლადიდი მართმადიდებელი ქრისტიანები, როგორც ასე თი არის ცოტა. და მეორე ადამიანი ცხოვრობს მუშო, უწაებს და შეიძლება მართლაც შეਊყარდეს ვინმე არამართმნდებელი ქრისტიანი. თქვათ ეხლა ხაზგასმით აკვაკურებილს თუ ის რომ რაღაც 2000 ნება არ დაcharset, რომ ჩვენი ეკლესიისათვის ეს არის სრულიად მიუღებელი პრაქტიკა და ასეთი რამე ჩვენთან. არა, რაც შეxlabel ჟურისწერას ეხლა თუ სამხედრო რეგისტრაციით მოხდება მათი მარტო ქორწინება, რა თქმა უნდა აკvæრაფერს ვერ ითქვი. არა, ჟურისწერაზე ვალობდა არა. რა თქმა უნდა ჟურისწერა საეკლესიო წესის და კანონებას პირადად შეთვისა ძალიან მიუღებელია და არასწორია, რა თქმა უნდა ეს არის საეკლესიო საიდუმლო. და ჩვენ ვიცით საეკლესიო სწავლებით რომ საეკლესიოს სხვადასხვა საიდუმლოში მონაწილეობის უფლება აქვს ადამიანს, ვინც არის ჩვენი ეკლესიის წევრი. ვინც არის ჩვენი ეკლესიის წევრი, იქ ასე თქვა დაუშვებელია სხვა სიფორმის, ასე თქვა, ფორმით ადამიანთან კორწინება ქორწინების საფუძველზე. რადგან კიდევ რა დადგა გავამახვილო თამაზე რომ კორწინებაზე, რომდესაც სააუბრო ფა ზიგულის ხმობა სახელმწიფო რეგისტრაცია და სახელმწიფო სტამბეტებით ოჯახის შექმნა და არა ジュリスცერი საითო. აფფრისცერ არის გულის ხმობა, თორე ジュリスცერი რა თქმა უნდა მიუღებელია ესეთ შემთხვევაში. აი ეს არის ასე ვთქვათ ზოგადი ფორმა აი ამ ბოდისტინუსის განსაზღვრაში. დიახ. რომ აი ეს ფორმულა მე კიდევ ერთხელ ვთქვა, ვთქვათ, რომ ქორწინება არის კავშირი ბკ მამაკაცისა და ქალის კავშირი ცხოვრების ბოლომდე და ერთობა სამქალაკო და რელიგიურ ჯურში. და აქན་ გამონდინერის განსაზღვრება ყველაზე სრულყოფილი და კარგად შევთქვა ასე ვთქვათ აღმოჩნდა ესეთი განსაზღვრა, რომელსაც ყველაზე კარგად მოახდინა ქორწინების არსის ფორმულირება და ამიტომაც პოტიოს მოუკვე მეცხレスა უკანეში უცვლელად გადმოიტანა თავის ნომოკანონში ანუ კანონიკურ კოდექსში აი ეს ფორმულირება ქორწინების განსაზღვრასთან ასე თქვა დაკავშირებით. თქო ჩვენ შეიძლება აქ ასევე ვახსენოთ მეორედ ქორწინების პრეცედენტები და ამ შემთხვევაში გავრცელებული juris თემა განვმარტოთ ეს იმით რომ ბევრი შეკითხვევი ამასთან დაკავშირებით ისმის ხოლმე. ოპერლოს ყოლის მომხაზი უნდა გაესვას, რომ ახალი აღთქმის ქორწინება რადიკალურად განსხვავდება ძველი აღთქმის ქორწინების სახეებისაგან. ახლა ამაზე რატო გავამახვილებ ყურადღებას? ძალიან ბევრი ადამიანი როცა საუბრობ ახალი აღთქმის ქორწინებაზე და ასე თქონა მორალზე, რომ რა შეზღუდვებია, როგორ და მოხდეს ხო? აი, ბევერს მოقص მაგალითი, აბა ეგ ძველი აღთქმაში რამდენი ცოლები ყავდათ, ხარჯები ყავდათ, ეს როგორ იყო? ამდენს წმინდა ხალხია, ეკლესიის წმინდანებაც არა ცხყავთ თქვა აブラამი, ეგ იაკობი და ასე შემდეგ. сакне раশিয়া რომ ძველი აღთქმა არის სხვაmodelVersion ანუ ეს არის სამძის დিসি-ს ხორის მსაგებად. იქ ცოტა სხვა მოთხოვნები იყო და სხვა ასე თქვა ნორმები იყო დადგენილი ღმერთის მიერ. ერთი უნდა ეთქოს ახლა უშუალოდ ებრაულით ომი იყო, ვისაც მსხوارს ელოდებოდა. და ებრაული ტომი 12 ტომائط იყო დაqופיლი ჩვენ ვიცით და უშუალოდ ეს იუდა სტომი იყო ვისგანაც მაცხორი და განკაცრებული იყო და იქ ტომთა შორისაც კი იყო აკრძალული корზინება რომ ზუსტად დაცული ყოფილიყი სტომი ვისგანაც მაცხორი განკაცდებოდა რომ ამაში ეჭვი არავის არ გასჩენოდა რადგან ესე შევიწროებული იყო ასე თქვა სხვადასხვა ადამიანებს შორის корზინება ტომებს შორისაც კი ანუ დაშვებული იყო ესეთი корზინებები თქვა ვიძაშულებს შორის ნახევარ დაძმებს შორისაც კი აი აブラმის შემთხვევაში ვიცით როეს ნახევარი დაიყო მის ისोली ეს იმ დროს როგორც ასე თქვა განსაკუთრებული მოვლენა იგივე ხარჯები როყავოდათ რამოდენმე ცოლი ეს არ асоცირდება გარყვნილებასთან ამასაც თავისი ماشინდელი ახსნებია გამრავლება იყო აუცილებელი თუ ადამიანი არ გამრავლებოდეს წყვულა თითლებოდა თქვა აბრამი აგართან იმეთო წובהა რომ სარასგან შვილი არ უჩნდებოდა მაგრამ როგორც კი საზგან შვილი ეყოლა თქმული ისააკი, აგარი უკვე გაურშა და ისმაელის თავისისახლიდან და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ამისი ასე თქვა შეპირისპირება არამართებელი და არასწორია. მას თავისი ახსნაკი და ეს ცოტა შეიძლება სხვა გადაცემის შესაუბრო თემა იყოს იმენდან ფართოა ახლა ჩვენ ამას დავსვობთ რო შევეხეთ. ქრისტიანობაში ჯვრის წერა პირდაპირ ეკლესიისა და მაცხოვრის ურთიერთობასთან არის ასოცირებული. ეს ლოცები იყითხება ა ჯურისტერის დროსაც ამიტომ სრულად შეცვალა მან დამოკიდებულება ცოტა და კომარშორს. რა თქმა უნდა, მორალიც შეიცვალა. დაrastavari ახლა რა თქმა მომ გაოქმო ძველი, ახლა ეს ვიცით ხო, და ძველი ახთმის გაოქმება შეგვიძლია, ძველი ახთმისებული რჯული შეიძლება ეთქვას და ეს წესები და ეს რაღაც ეკონომი დაშვებული რაღაცა მოვლენები, ის აბსოლუტ გაოქმდა და სულ სხვა მორალია და энерგეული ახლა რა თქმაში. რაც შეxlabel თვითონ წინაპირობებს ძალიან საინტერესოა რომ დროთა განმავლობაში როგორი წინაპირობები ჩამოყალიბდა ეკლესიაში ჯურის წერისათვის. ეთქვათ წვლიロცა მოდის და ჯურის წერა სურს წესით რა წინაპირობებს უნდა მოიყოლებდეს. პირველი წინაპირობა რა თქმა უნდა არის ეს რომ ორივე მხარგან უნდა იყოს ეკლესიის წევრი, ანუ მონათლული და გააზრებული ქრისტიანი. მეორე შეხრიუ წინაპირობა, მთავარი წინაპირობა ეს გახლავთ ウルトゥルチェタナフマバ და მათი თავისუფალი ნება. აქ ძალიან ხას გასმთა აღნიშნული, რომ როგორი ახალგაზრდა სარო უნდა იყოს წვილი, რა თქმა უნდა, მშობლების რჩევა, გარკვეული კაი გაგებით ჩარევა ნორმაა, მაგრამ მათ გადაწყვეტილებაზე არ შეიძლება რომ თუნდა მშობელმა იმოქმედოს ზემოქმედება. ანუ ერთგუარად. ეს ეკლესიასთვის მიუღებელია. ანუ ჯურისტები საერთოდ თავის ინტერესს არ მოძეგს ეგრეთ წოდებული კონსენსუსი. ანუ უルトゥრチェტანხმობა, რომ ეს უშოოთ იმ წვილის მიერ თავისუფალი ნებით მიღებული გადაწყვეტილება შეთავაზება შეიძლება მოხდეს ეხლა მშობელის გარკვეული პასუხისგებლობა გაიქსრია მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ დამოხდეს დაძალება და უხეშიათ ჩარევა ამ არჩევანში. ეს შენ თუ თული რო შენი შვილი შეიძლება უწიფებელია და ვერ იაზრებს ვიზა უნდა გააკეთოს არჩევა მაშინ შジョგა საერთოდ კოცინებაზე უარიათქმევინო და თუ შე თული რისკოს დასული ადამიანია და მისი გოცინები და ასეულები. სალთო და აკორცინო ვინმე. არა, რა თქმა უნდა ამ ხრი. ძველი საწინაა. არჩევანი თვითონ უნდა გააკეთოს აუცილებლად. ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი წინაპირობა. ნუ ადრე უფრო სერიოზული მოთხოვნი იყო სახელმწიფო კანონის დონეზე იყო ბიზანტის იმპერიაში. თუ ეს გამორჩენდებოდა რომ ან мамаკაცი ან ხალზე შობოს კონდეს ესეთი დიდი გავლენა და შერდებოდა შობილის გადაწყვეტილების გადაწყვეტილების განხორციელებას გონდა გაგдили და რა თქვა თვითონ წვილის. ماشინესთან ჯურისტერად შედგებოდა და ასე თქვათ აღარ შედგებოდა. ამას ეკლესია ასე თქვათ არიწქნალებთ. და მეორე საკითხი კიდე ერთ-ერთი წინაპირობა რაც არის ეს ჯურისტერის საიდუმლოშიც არის მომაღწერილი ფაქტ ამასთან მასია. აი ლოცვა ესი იყება, რომელიც შეკრავ ერთად საკორველითა სიყვარულისათა განხსნებად. ანუ სიყვარულის შეკრავით განხსნებად შეკრავ. აუცილებლად, როცა ქარი და კაცი ქორწინების შოთა შეიძლება ესეთი გზნობიარე თემა, ურთიერთსიყვარული უნდა არსებობდეს, ანუ შეთანხმება მათ შორის ქორწინებას, აكედან და მომდინარეობს. ჩვენ კი თქვით შეთანხმება, შეთანხმება შეება სხვადასხვა მიზეზებით ხდეს. ყველა მიზეზი არის შეცხნარებული ეკლესიის მიერ. აუცილებლად პირველი მიზეზი ანუ საფუძველი, razãos es shetanxmeba, შეიძლება ეკლესია მიიღოს უკვე შეიჭгна რო ეს არის თუ მათ შორის რეალური ურთიერთგაგება, ურთიერთსიყვარული ჩამოყალიბდა და ეს გახდა მიზეზი რომათ შეკავშირება გადაწყვედეს, რომელი შეთანხება შეიძლება ეკლესიისთვის იყოს მოვალე. აი მაგალითად შეიძლება იყოს ესეთი შეთანხმება რო სუბტანგარიების კურთხით. შეიძლება ადამიანს უთხრან რო აი ერთი მხარი არის, შეიძლება ხელ მოკლე ოჯახი ღარიგეთი ყოფილი აქვს შემთხვევები და ანთიქტიური ანსასიძო ან ფიქტიური кръწინება სათქმა უნდა ზოგადად ეს ფიქტიური кръწინება თან ძალიან პრაქტიკული არის ჩვენში ხოლმე საઉცხოებშიაც ასულა უნდათ кръწინის პროფანაცია ხდება ამით ფაქტიურად და ახლა ეკლესიისადის რომისთვისაც кръწინება საიდუმლოს დენშია აყვანა აქა ამის ფონზე ფიქტიური кръწინებები მართლმ__ქრისტიანის ხრიდან შეიძლება ითქვას რომ სერიოზული დარღვევა და ჯობია რომ გვასირამ არ მოხდეს და სხვა გზა მონახოს ადამიანმა კოთ თავში საქმის განსახურციელობად. და რაც თავარია, მაგალითად, მეტროპოლიტ მანქარი ბულგაკოვი, ცნობილი დოგმატიკოსი მას აქვს ორტომული დოგმატური ღვთისმეტყველება. მას აქვს ესეთი ფორმულირება ქორწინების საიდუმლოსთან დაკავშირებით. ქორწინება ეს არის სამრთო მადლით კურთხევა ორი ადამიანისა შვილიერების მიზნით, გამრავლების მიზნით. ეს ბოლომდე არ ჭდება მართლმადიდებელი ეკლესიის принципу лазроновებაში ну принципში შვილიერება რა თქმა უნდა ღმერთის კურთხევა და ეს ბუნებრივი შედეგი როცა თქვა ქალის დამკაცის ჯამართლეი და თქვა თუ რაღაცა სუბიექტური მეზეზი ხელი საروشვის ამაში მაგრამ მიზანი ეს არ არის და რა თქო ჩვენ გვაქვს ორძინებაში შედეგი განსაზღვრება რომ თუ ორძინებაში აღმოშთა რომ ანქალი ან მამაკაცი არის უშვილო ანთ მამაკაცის შემთხვევაში აქუ მე და ერთ რამეს გაუშვა ხაზი უშვილობაში გ बोलისმობ რობროდ გამრავლების უნარიანობა არ გააჩნი მამაკაცს და არეის ოთხა თანაცხრობის უნარი არ გააჩნი თუ მამაკაცს აქვს ჯანმრთელობასთან ესეთი ხარვისი თავიდანვე რომ მას თანაცხრობის უნარიანობა არ გააჩნია წესით ეს საციკლისო კანონები ვითაც იყო აკრძალული ესეთი ადამიანის ქორწინება რომ მეორე ადამიანი განსასწრელს არ ჩაერთოს ხოთ აქ საუბარი ოთხა წინასწარ ცნობილია თუ ეს ქორწინების შემდეგ დაემართა ადამიანს რაღაცა დაავადება, ან ტრავმა, დამისგამოდაკარგეს უნარი, ესათქო მ უნდა ოჯახის gaukhnebis საპატო მიზეზად აღარ მიიჩნეოდა. ისევე როგორც უშვილობა არ უნდა გახდეს საფუძველი ოჯახის დაنگრევის. აი მაგალითი მინდა და ხაზგასმა, რომ უშვილობა თვითონ არც დამოკოლებელი მიზეზია თავიდანვე ოჯახის შექვნის. და არც ოჯახის შექმნის მე reto გამოვლინდა ეს ხალხები მანამდე არიცოდეს ეს ქალman მამაკაცმა რომ მას გამრავლების უნარიანობა არ გააჩნია. ასე ვქოთ, თუ ეს მანამდეც ცნობილია, მაგრამ ურთიერთშეთახმობლები არიან და თქვათ ართვიან ამას იმ დამარკვorable მეზესად თქვათ უყართ ერთმანეთს. ამ შემთხვევაში გორცინება არ იკრძალება ეთადემი შოულის. მაშინ მოდი გადავიდეთ თქვათ რა შემთხვევაში არსებს კანონიკური საფუძველი ოჯახის დაנגრევის. აი პირველი ეს რაც თქვი, რომ თქვა მამა კაცმა მოატყoa ხალი. ანუ რეალურად მას ეს სირთული აქვს, თქვა რაღაცა სამედიცინო, რომ თანაც ხორების უნარი არ გაჩნია, არ უთხრა ეს ხალს და დაქორწინდნენ. პირდაპირ ამით ითება, როცა ხალი ამს გაიგებს და მიიღოს გადაწყვეტილება მოტყვევურია, მას შეუძლია საეკლესიო სასამათო წინა შეც განაცხადოს. ნუ სახანცის წინა შეხლა იმ დროს რა მოქმედი კანონმდებლობაა ისე მოიქცევა, მაგრამ საეკლესიო კუთხითაც გაუქმებულად ხាត់დება ესეთი ქორწინება და მას ეს ქორწინება ქორწინებათ არ ეთულება და ეძლება უფლება რომ მე ეს ხვაზე თავისი არჩენის ხვაპიროვნებაზე გათხოვდეს. იმიტომ რომ ტყუილი საფუძველზე მოხდა ვისი ასეთ ქორწინება. რაც შეეხება უშუალობას ამაზე მეტიც ცოტა გავშალო ჩვენში ცოტა არ იყოს ძალიან ძაფრად გას დღესაც ეს sakithi რომ ყოფილიყო ქორწინების მეરે რომ ყვალი თوار დაურსულებული ან რაღაცა ყოფილი რომ ამის დაنگრევამდე მისულა სახლება ეს თუ შეიძლება ვერ გამიჩენ მაშინ რა თმინდი ხარ და როგორც ეს ახლიდან გავუშიათ ქარიან რაღაც მე თავიდან ეს თქვი რომ აი მაკარისტან არ არასწორი ფორმულირებაა ოჯახი უპირველეს ყოვლისა ეს არის ერთობა ცირეკლესია და თავaris საფუძვლი ეს არის ურთიერთსიყვარული ჩვენ რამდენი ადამიანები ვიცით ესეთი სამაგალითო ოჯახები რომლებსაც შვილი არ ეყолათ თუნდაც ილია მართალი ჭავჭავაძე გავიხსენოთ ხომას თავისი ხორცელი შვილი არ ყავდა მაგრამ სამაგალითო კმრობაგაzia და სამაგალითო სიყვარული ჰქონდათ олгас და ილიას და მარა თელი ერის мама გახდა ისე რომ უშვილობა ქრისტიანული თვალთახედვით არ არის არანერათ არც ხელის შემშლელი და არც გორწინების გაუქმების მიზეზი. კიდევ რა შეიძლება მიზეზი გახდეს, ესაც განვმარტოთ. მიზეზი მომიყედი არის, ახლა ადრე სახელმწიფო კანონებიდანაც იყო საეკლესიო დღეს ჩვენს ჩანაწერს არ გვაქვს. ფსიქიური უშვილობა. თუ ადამიანს ესაკთან დაყოლილი, ესე იგი არ არის არ არის არ არის ბოლომდე ადეკვატური. ესეთი ადამიანების საეკლესიო წესით გორწინება არ ხდებოდა და რა თქო ქორწინება ანუ ჯვრისწერას გულისხმობ უკვე ამ შემთხვევაში და რა სახელმწიფო რეგისტრაციას. ეს არის საიდუმლოში აყვანა, სადაც ბოლომდე აცნობიერებს ხალის და მომაკაცით რა პასუხისგებლობას იღებს ღmertის წინაშე. და ადამიანს, რომელსაც ესეთი დარღვევა აქვს, ანუ ფსიქიურს გულისხმობ, ის ბოლომდე ვერ იაზრებს ამ პასუხისგებლობას. შესაბამისად, ესეთი ადამიანი არ არის პროგნოზირებადი, ოჯახს როგორ შეინარჩუნებს, როგორ მოიქცევა, არამიზზით შეიძლება დაარღვიოს ოჯახი. ამიტომაც ეკლესია თავისიკავებდა ადრეულ პერიოდში. ეხლა ამას ყო ყველა ადგილობრივი ეკლესია ინდივიდუალურად წვェც ამ საკითხს. ნუ გააჩნია სახელმწიფოშიც იგი მოქმედი კანონმდებლობა მასთან დაკავშირებით, ეკლესია ყოველთვის მოქმედ სახელმწიფო კანონებთანაც ახდენდა სწორებას ბევრ საკითხში. ერთ-ერთი ესეთი საკითხიც იყო, მაგრამ თვითონ ეკლესიის ინიციატივა იყო ესეთი ბიზანტიურ ხანაში. რო ვსიქიურად ფსიქიური პრობლემების მქონე ადამიანის ჯვრის წერა არ მომხდარიყო. რო ეს ვოლონტიარიაზრდება და ეს არი პასუხისგებლობა ისაკითხებისეთ ადამიანზე, ვინც ამას ვერ يساعدს. რა მიზეზი კიდევ? აა, არის არა სულწოვანება. მე ამ თეს არის რელატივური მიზეზი. აი, რა შეიძლება ასაკობრივი ცנס მითხ ამას შევეხო, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ასაკობრივი ცנסთან დაკავშირებით სამი კატეგორია. რა ასაკიდან შეიძლება, რა ასაკამდე და სხვაობა რამხელა შეიძლება იყოს, ხალხსა და მამაკაცში ორი სამ პერიოდი, თქო. რა შეიძლება პირველ ასაკებს, ანუ საწყის ასაკს. საწყის ასაკს შეიძლება ეკლესია თავისი კანონები arasdrosar მიიღოა. ეკლესია ყოველ და დროს თავისი დროის მოქმედ სახელმწიფო კანონის დადგენილებას ითვალისწინებდა. ანუ ამათვე ეპოქაში სახელმწიფო კანონი რაასაცაც ადგენდა. თუ გწალავდა რაღაცას ასაქს ეკლესია ამას ითვალისწინებდა. ამას არ არღვევდა. არა. შესაბამისად დღეს შეიძლება ითქოსო ჩვენ სახელმწიფოში ადგანს 18 წლამდე გვაქვს ჩანაწერი რო არ შეიძლება გორწინება ქალისა მამაკაცის танаברי თავზე. ცესეთ ეკლესია მისნა გაითვალისწინებს. შესაძამისად ჩვენც არ უნდა. მაგრამ თქვა ჩვენ ჯვარი დავწერეთ მაინც. ნუ ეცვა 17 წлис არის ანან 16-ის და შობლების თანახმარია. უკვე ერთად სწოროбин შეიძლება ან გაიპარნო, ხო შეიძლება ისე რამე მოხდეს და მოიсурოს ჯურის წერა. ეხლა რა არის? შეიძლება შობლების თანხმობის საფუძველზე ეგ გვდელმა აიღოს და пасხის გალობა და დაწეროს ჯვარი თქო. როცა უკვე ერთად ჰარიან ისედაც. და შვენთან უბრალოდ რა, რადგან ჩვენთან ჟურის წერას არ აქვს იურიდიული სტატუსი მინიჭებული ჟურის წერის მოწმობას, ამიტომ სამაგიეროდ შეიძლება ეკლესიამ ხრიო პასუხისგებაში არ მიცეს და არც კონკრეტული სასულიერო პირი, მაგრამ ზოგადად, ზოგადად ეკლესია ვალდებული იყო და ესეა დღემდე, რომ ასე ვთქვათ, ეს გაითვალისწინო. ახლა საბერძნეთში ჟურის წერას ახან იურიდიული აქტის სტატუსი აქვს მინიჭებული. იქ პირდაპირ უდოს დაშხვის გზებაში მისცემენ თუ მან იმაზე ადრე დაწერა ჯვარი, ვიდრე სახელმწიფო კანონმდებლ Itali განსაზღვრული. სხვა რამი ზეზი შეიძლება არსებობდეს კიდევ ოჯახის დაანგრევის. რაჭა ხება, ხო, ეკლესიასთან ძინა უნდა გქონდეს. ნუ ჩვენ ახამდე მაინც ოჯახის დამოუკიდებელ მიზეზებს ზე ისობრეთ და პიროობითა ჩამოთვალეთ რამოდენიმე მიზეზი, რა შეიძლება შეიძლება იყოს ოჯახის შესაძქნელ. რაჭა ხება, ოჯახების გაოქმების მიზეზებს არის სხვა საეკლესიო მიზეზი. ესე კატეგორიებად არის. და არის მე დროთა განმავლობაში ჩამოყალიბებული ისეთი მიზეზები, რომელნიც სახელმწიფო მას დასაშვებად მიეჩნია, რაც ეკლესიას ადამიანური სისტემების გათვალისწინებით, სისტემების საფუძვლის ამის გათვალისწინება მოუწია. სუფთა საეკლესიო მიზეზებიდან თვა აღვებს მხოლოდ 2-2 მიზეზია დასახელებული სახარებაში და სამოციკოლოში. ეს ერთი არის გალათი, სადაც მაცხოვარი ამბობს რომ თუ მრუშობის საფუძველი არ არის წესით, არ შეიძლება კაცმა თავისი სოლიგა უშواس. томеу рассудко павлимоцкомус этосари дакровиваба როຄრები უკვე თავისუფალია და რჯულიскე შეღარი იმყოფება. ზერითადათ ეს ორი მიზეზი იყო, როცა ადამიანი თავისუფალი იყო და ქორწინება გაუქმებულად ითვლებოდა. დიახ. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც არსებობს სამખી, ერთ-ერთი, ასე იგი, მეუღლეს შეუძლია დააყენოს ეკლესიის წინაშე საკითხი ოჯახის დაנגრევისა და ეს არის საფუძველი, კანონიკური საფუძველი. რომ ეკლესია მამაზე მიწეს დახო. ნუ გალატით როცა ხდება, აკალსა და კაცორის ხოუბარ არის. კი არის Васиლი დიდი شهედულობა თავის კანონში, პირადის شهედულობათ არის შეფასებული, რომ ქალმამა ინსუმჯობესია, რომ კი გასაგებია, მაგრამ ეს თანაბრად არის. ანუ საეკლესიო კანონიკაში თანაბრად. რა თქმა უნდა, თუ შეესწავთ პატეების უნარს, მათი ნება და ეკლესია ამაში ხელს ვერ შეუშლის. ხა შეიძლება ადამიანს აღმოუჩინოს ეს დიდ ძულოვნება, რომ აპატიოს ესეთი შეस्तो, მაგრამ თქვა თუ არ პატიოს და არ შეუძლია დაიტიოს. ეკლესია ხელშwor შეウშლის და შეუძლია დაუკმაყოფილოს მას ეს თხოვნა ოჯახის gau. და როგორი ხდება მეორედ ტრიცერის უფლების მიცემა ამაზეც თქვა. რაც შეxlabel ზოგადად კანონიკური წესი ჩვენ ვიცით რომ იდეა ესია რომ ცხოვრებაში ერთხელ უნდა მოხდეს ადამიანის ქორწინება და სხვათა შორის კათოლიკურ სამართალში ესია. მეორე და მესამე გზის ჯურისწერიის ნამდვილობა არცნობს. კათოლიკურ სამართალში დღემდე ესია. მაგრამ აღმოსავლეთის მართლმადიდებლ ეკლესიაში, თქვათ, ეს ადამიანური უძლურება იქნა გათვალისწინებული. შეიძლება ვთქვათ, სუკედორო შეთხოვაში მესამე გზის ხორცინება არის დაშვებული, ანუ იურიდიცერას გულის ხופიო შემთხვევაში. და შეიძლება მეორე და მესამე გზის ხორცინების წინაპირობებს რო შეhält შემთხვევაში დაშვებული. ყველა ზე საპატიო მიზეზად ითვლება აი ეს ორი მიზეზი, რომ თუ არის დაგკრივებული მესამე გზის იურიდიცერას ამას თავის წინაპირობები ქონდა, რომ თუ ხალი ჯვარს იცერდა ესეთი ჩანაწერია. რომ მაშინ ორივე წინა ქორწინების გაოქმების მიზეზს უნდა ყოფილიყო კრივობა. ეს ხალი არ უნდა ყოფილიყო 40 წლამდე, ანუ ყოფილიყო ახალგაზრდა და თუ არ ყავდა შვილები. აი ამ შემთხვევაში ეძლებოდა მას მესამე juristeris უფლება. თუ მაინც თუ იყო ის უკვე, თქო, ან 40 წლს გადაცილებული, ან ყავდა უკვე შვილები, ან წინა ორი ქორწინება არა თუ დაქორწინების მიზეზს იგაოქმდა, არამედ სხვა მიზეზით დაიყარა თავის ქმარს. ამ შემთხვევაში ეკლესია, ასე თქვა, არ უკანონებდა. მაგრამ თუ მაინც გათხოვდებოდა მესამეთ მის ორწინებას არ აუქმებდა ეკლესიvdots უჯობესად მიჩნევდა, რომ ის ვერთან ის ხოროს ვიდრე თქვა, მას ვრულშობის საბაბი მიეცეს. ეძლეოდა უზარებლობის ხანგრძლივი ეპიდემია და შემდეგ წელიწადში სამჯერ ზიარების უფლება ეძლეოდა. დიდი მადლობა საინტერესო განმარტებებისათვის, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო არ გვავძლევს საშუალებას, რომ სრულად ამოწუროთ ამაზე მე მაყურებელს მინდა მივმართო კიდევ ერთხელ ა მასეთ იმცინადადებით რომ რადგანაც შეუძლებელი არის ამ თემების სრულად ამოცورة, თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ მოგწეროთ და შემდეგ გადაცემებში აუცილებლად დააუბრუნდებით ისევ ამ საკითხს და იმ შეკითხვაზე გაგცემთ პასუხს, რომელიც ჩვენთან იქნება თქვენს მიერ გამოგზავნილი. ეხლა კი დაგემშვიდობებით ამავალ შეხვედრამდე. კარგად ემშვიდობებით.